მადლობა მოწვევისთვის. ეს საკითხი არის მართლაც ძალიან პრობლემური ჩვენი მოსახლეობისთვის. წლებია ჩვენი პოლიტიკური გუნდი ამაზე ვსაუბრობთ. ეს არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ დავაინიცირეთ კანონპროექტი მინიმალური ხელფასის შესახებ საპარლამენტო ფორმატში და ველოდებით ამ კანონპროექტის განხილვას. ოცნებამ გაურკვეველი ვადით გადადო ეს. შესაბამისად, ფასების მიმართულებითაც წლები ამაზე ვსაუბრობთ, რომ მართლაც ძალიან მძიმე დაწევს ჩვენს მოსახლეობას გაზრდილი ფასები. ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, გადასადგმელი არის ქმედითი ნაბიჯები და ეს ინიციატივა არის კარგი. შესაბამისად, ჩვენ ყველა ფორმატს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ვიყოთ წარმოდგენილები, ანუ საპარლამენტო ფორმატში ითანამშრომლოთ საპარლამენტო ფორმატში, თუ კი შეიქმნება, ასე ვთქვათ, ფასების შემსწავლელი კომისია პარლამენტში. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ფორმატში ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას იმისთვის, რომ მოსახლეობის მდგომარეობა შემსუბუქდეს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მძიმე მდგომარეობაში არის და ჩვენ დავინახეთ ეს წელსაც საახალწლოდ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოსახლეობას არ აქვს მის საშუალება ელემენტარული პროდუქტი შეიძინოს. თუმცა, მაშინ, როდესაც ამაზე ოცნების პრემიერმა გააკეთა განცხადება და ეს განცხადება ეხებოდა პროდუქტის ფასებს, ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ თქვით მაშინვე, რომ პრობლემას არ წარმოადგენს მხოლოდ გაზრდილი ფასები პროდუქტებზე. პრობლემას წარმოადგენს გაზრდილი ფასები ჯანდაცვის სერვისებზე, მედიკამენტებზე, საწვავზე. ყველაზე მოცემულობა, რაც ჩვენს მოსახლეობას ასევე აწუხებს, ეს არის საბანკო ვალდებულებები, რომლებიც უმძიმეს მდგომარეობაში აყენებს ჩვენს მოსახლეობას და ეს არის მთავარი მიზეზი, რატომაც გაზრდილი არის ემიგრაციის რაოდენობა. კომერციული ბანკები და კომერციული ბანკების მიერ შეთავაზებული საბანკო პროდუქტები, უფრო კონკრეტულად კი სესხზე განაკვეთები უნდა გახდეს ასევე საპარლამენტო თუ სამთავრობო კომისიის შესწავლის საკითხი. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ნებისმიერი საკითხი, რაც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს და ამაში შედის ყველა ის საკითხი, რომელიც მე ჩამოვთვალე, არის დისკუსიის საგანი. არის მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის. ამიტომ კომისია თუ ნებისმიერი ფორმატი, რომელიც შეიქმნება სამსჯელოდ ამ საკითხებზე, უნდა გაფართოვდეს და ეს საკითხები უნდა მოიცვეს. შესაბამისად, საბანკო საკითხები ნამდვილად არის იმ, ასე ვთქვათ, საკითხების პრიორიტეტული საკითხების თუ ყველაზე მტკივნეული საკითხების ალბათ პირველ ხუთეულში, რომელიც საქართველოს მოსახლეობას აწუხებს, თანაც იმ ფონზე, როდესაც კომერციული ბანკების მოგება წლიდან წლამდე ახალ რეკორდებს ხსნის და იმ ფონზე, როდესაც საუბარი არის ახლა ერთ-ერთი ვერსიად საქართველოში სამოხარებლო მაღალი ფასებისა, ერთ-ერთ ვერსიად სახელდება კარტელური გარიგება, ანუ შეთანხმებული მოქმედება ბაზარზე, რაც ბუნებრივია ზღუდავს კონკურენციას და თუ კი სადმე არის შეზღუდული საქართველოში კონკურენცია, ნამდვილად არის ეს ფინანსური სექტორი, იმიტომ რომ მთელი მოგების 92%-ზე მეტი მხოლოდ ორ ბანკზე მოდის, ეს შეიძლება გადაჭრით ითქვას უკვე არსებული მონაცემებით. რა თქმა უნდა და ამ შემთხვევამ კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რომ სრული სახელმწიფო ვერტიკალი არის მოშლილი ჩვენს ქვეყანაში, საჯარო და სახელმწიფო უწყობები არ ასრულებენ საკუთარ ფუნდამენტურ ფუნქციებს, იმიტომ რომ სად არის კონკურენციის სააგენტო, რომელიც უნდა მუშაობდეს კონკრეტულად აი ამ საკითხებზე. კონკურენციის სააგენტომ სხვათა შორის აი ამ სუპერმარკეტების და სადისტრიბუციო კომპანიების თემასთან შესწავლა აწარმოა, კვლევა აწარმოა და დადო კიდეც დასკვნა, შუალედური დასკვნა ჯერ კიდევ 3 წლის წინ, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ ეგრეთ წოდებული ქეშბექები, რომელსაც სავაჭრო ობიექტები უწესებენ მომწოდებლებს, მწარმოებელი იქნება ეს თუ დისტრიბუტორი, ძალიან მნიშვნელოვან წილად ზრდიდა სარეალიზაციო ფასს, მაგრამ ამას როგორც ჩანს კი არა, შედეგი არ მოყოლია. არის გაკეთებული დასკვნები, არის გაკეთებული კვლევები, თუმცა აღსრულების ნაწილში, ისევე როგორც საკანონმდებლოდ მიღებული გადაწყვეტილებების შემდეგ, ბევრ საკითხში აღსრულების ნაწილში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები. აქაც გვაქვს პრობლემა და ისე მოხდა, რომ წლების განმავლობაში ამ საკითხზე არავის არ უმუშავია, არავის არ უთქვამს და არ დაუნახავს და ჩვენმა მოსახლეობამ მიიღო
აი ეს ესე იგი ოცნების პრემიერის მხრიდან ეს ინიციატივა ახალწლამდე 5 დღით ადრე. მაშინ, როდესაც მოსახლეობის წარმომადგენლები უკვე მიდიან მაღაზიებში და ემზადებიან საახალწლოდ, მაგრამ ძალიან ბევრ ოჯახში საახალწლო განწყობა წელსაც არ მოვიდა და არ იყო იმის გამო, რომ 5 დღით ადრე დაინახა ოცნების პრემიერმა, რომ თურმე რამხელა ფასები ყოფილა. რადგან თქვენ აი პარლამენტის დეპუტატი ხართ და თანაც გამოთქვამთ მზაობას, რომ ასეთი კომისიის შექმნის შემთხვევაში მიიღოთ მასში მონაწილეობა. საინტერესოა, როგორ წარმოგიდგენიათ ამ კომისიის მუშაობის პროცესი იმისათვის, რომ რეალური მიზეზები დადგინდეს მაღალი ფასების და ბუნებრივია შედეგიც დაიდოს, ხომ? აი როგორ უნდა დაიბაროთ თქვენც ასევე სუპერმარკეტების ქსელების წარმომადგენლები, დისტრიბუტორები, მეწარმეები გამოკითხოთ, გაიგოთ როგორ გება, ასე ვთქვათ, რიზეზე შედგება სარეალიზაციო ფასი, აი როგორ? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ფორმატი, რა იქნება და როგორ შედგება ამ კომისიის მანდატი, რას გაითვალისწინებს და როგორ იქნება. მთავარი არის მიზანი, რომ მოხდეს ჩვენი მოსახლეობის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინება. თუ ამ კომისიაში გათვალისწინებული იქნება ჩვენი მოსახლეობის ინტერესები და თუ ეს კომისია მართლაც დადებს ღირებულ და ქმედით რეკომენდაციებს იმისთვის, რომ შემსუბუქდეს ჩვენი მოსახლეობისთვის მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან წარმატებული. თუმცა ეს კომისიაც და ასევე სამთავრობო კომისიაც, რომელიც შეიქმნა, უნდა იყოს ქმედითი და არ უნდა მოხდეს ისე, რომ ერთმა ბიზნეს ჯგუფმა დაჩაგროს მეორე ბიზნეს ჯგუფი მთავრობის დახმარებით. ანუ ეს ყველაფერი ჩვენ მიჩვეული ვართ ოცნების მხრიდან ტყუილ დაპირებებს, ტყუილ ბრძოლას, მაგალითად კორუფციასთან ბრძოლად ისინი ასაღებენ იმას, რაც ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არ არის კორუფციასთან ბრძოლა, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ კლანური ბრძოლები და ჩანაცვლება ერთი კლანის ჩანაცვლება მეორე კლანით შესაბამისად ამას ჩვენ ვერ ვუწოდებთ კორუფციასთან ბრძოლას და მაშინ როდესაც ქვეყანაში ხდება პრეცედენტი რომელიც არ მომხდარა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში რომ შრომელებს უსჯიან 6 წელიწადს თავისუფლების აღკვეთას და ქვეყნის ყოფილ პრემიერ-მინისტრს, რომელმაც გაძარცვა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მოსახლეობა და არის პასუხისმგებელი სწორედ აი ამ გაზეთის მაღაროელების საქმეზე საუბრობთ. რა თქმა უნდა, ეს არის უმძიმესი პრეცედენტი, რომელიც დაუშვა ოცნებამ და დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც შრომელი ადამიანები იმისთვის, რომ მათი სამუშაო პირობები უკეთესი ყოფილიყო, ამისთვის გამოხატავდნენ პროტესტს ქვეყნის ეგრეთ წოდებულმა მთავრობამ ჯგუფბრძოლობაში დაადანაშაულეს და გამოიტანა. ნუ ეხლა რაც შეეხება განაჩენებს, რომლებიც სასამართლოში გამოდის, ეს კრიტიკასაც აღარ უძლებს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის მიტაცებული ხელისუფლება, სასამართლო ხელისუფლება, რომელიც მიიტაცა ნაციონალური მოძრაობის დროინდელმა მურუსიცეს კლანმა, რომელიც ოცნებამ გადმოიბარა და განავითარა, გააძლიერა და ეს კლანი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ რეჟიმის ბრძანებებს, რეჟიმის გახანგრძლივებას და ვუყურებთ ამ ყველაფერს მათ შორის ვუყურეთ იმასაც, რომ ნათლისღება, რომელიც ქრისტიანებისთვის არის უმნიშვნელოვანი, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი დღესასწაული, ამ დღესაც ყველაფერი განვითარდა ისე, როგორც ჩვენ ნახეთ და ფსიქოლოგიური ძალადობის ქვეშ მოაქციეს ჩვენი მოსახლეობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ გაატეხონ ადამიანები, რომლებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის, იბრძვიან ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, აქედან გამომდინარე აი ეს არის ის რეალობა, რომელიც ოცნების პირობებში დადგა და პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე, როგორც გაზრდილ ფასებზე, ასევე კორუფციაზე და ამ ყველაფერზე რა თქმა უნდა არის ოცნება. სხვა შორის ოპოზიციის დანარჩენ ნაწილში ფიქრობენ, რომ თუნდაც აი ეს ფასების თემა ქართულ ოცნებას პროპაგანდისტვის სჭირდება და არც იმას გამორიცხავენ, რომ ქართული ოცნება რაღაცა ვადამდელი არჩევნებისთვის ემზადებოდეს და ამ გზით ქულების დაწერას ცდილობდეს. საინტერესო რამ თქვით და არ მინდა რომ ეს გამომრჩოს, მინდა აქ ჩაგეკითხოთ და შემდეგ გავაგრძელებ ამ თემას. თქვენ თქვით რომ არ გამოვიდეს ისე რომ
ფასების დაწევის შედეგის მისაღებად ერთმა ბიზნეს ჯგუფმა მეორე დაჩაგროსო. რას გულისხმობდით და ხომ არ გაქვთ რაიმე ვერსია, რა გზით შეიძლება დაიწიოს ფასები, ანუ ერთი ბიზნეს ჯგუფის დაჩაგვრის ხარჯზე? ჩვენ ვხედავთ, რომ ოცნების მხრიდან გადადგმული ნაბიჯები წლების განმავლობაში ემსახურება მხოლოდ მათთან აფილირებული ადამიანების, ბიზნეს ჯგუფების და მათი მხარდამჭერების გაძლიერებას. იმიტომ რომ ჩვენ წლებია ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეკონომიკური ზრდა არ ისახება ჩვენს მოსახლეობაზე. და შესაბამისად, ეს კორუფცია, ეს 20-25 ოჯახი, რომლებზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ოცნებასთან დაკავშირებული ოჯახები ხეირობენ ჩვენი მოსახლეობის ხარჯზე, ეს ადამიანები ღებულობენ რეალურ სარგებელს და ამიტომაც არის ეს ყველაფერი ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ ნდობის ხარისხი, ოცნების ნდობის ხარისხი არის რა თქმა უნდა დაბალი და ამ ვითარებაშიც ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ არ ემსახურებოდეს ეს მხოლოდ ოცნების მხარდამჭერების, ოცნების შემომწირველების და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. ბატონმა კალაძემ არჩევნების შემდეგ თქვა, რომ ბიზნესის 99% არის ოცნების მხარდამჭერები, ხო? თვითონ თქვა ეს და ასევე თქვა ის, რომ 99% ამათგან, ანუ ეს მხარდამჭერების, არიან ზუსტად ოცნების შემომწირველები. ანუ ის თანხა, რომელსაც მე და თქვენ ვიხდით ზეთში, კარაქში, პურში და სხვადასხვა პროდუქტებში, ირიბად მიდის ქართული ოცნების შავ თუ თეთრ ყულაბაში, ხო? შესაბამისად, რასაც ჩვენ ვიხდით, ანუ უნდა დადგინდეს პირველ რიგში ის, რა თანხა მიდის ამ ყულაბაში და მოქმედებს თუ ეს ფასების გაზრდაზე, იმიტომ რომ ყველაფერი მიუთითებს ამაზე და ამას თვითონ აღიარებენ. ანუ ამას არ ვიძახით მხოლოდ ჩვენ, არ იძახიან მხოლოდ მოქალაქეები, ამას თვითონ აღიარებენ. ბიზნესის წარმომადგენლების 99% არის ოცნების მხარდამჭერი, შემომწირველები არიან წინასაარჩევნო და ნანახი გვაქვს ეს საჯაროა ეს ინფორმაცია. შესაბამისად და ასევე გამოქვეყნდა ძალიან მნიშვნელოვანი აი სუპერმარკეტების, ქსელური სუპერმარკეტების მოგებები და კოლოსალური მოგებები არის. და შემდეგ ეს სუპერმარკეტების ქსელებიც არიან, რა თქმა უნდა, ოცნების შემომწირველები. აი ძალიან მნიშვნელოვანია ამ საპარლამენტო კომისიაში, აი მუშაობის პროცესში ვიცი, სესხების საკითხის შესწავლა როგორ წარმოგიდგენიათ, მსხვილი კომერციული ბანკების ფლობელები, CEO-ები უნდა დაიბაროთ და რეალურად იქ მოსთხოვოთ, განმარტონ, რისგან შედგება სესხის პროცენტი და რატომ არის საქართველოში სესხებზე გაცილებით 5-ჯერ მეტი განაკვეთი, თუნდაც ვიდრე ევროპასა და ამერიკაში. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მძიმე და აქტუალური თემა ჩვენი მოსახლეობისთვის, ის რომ საბანკო სესხები ძალიან მძიმე პრობლემად აწევს მათ და აი ემიგრაცია, რომელსაც ჩვენ გამუდმებით ვსაუბრობთ და ვერ ვიგებთ. რატომ იზრდება ესე კოლოსალურად ემიგრანტების რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში? სწორედ ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი არის ის სესხები, რომლებსაც ვერ იხდის ეს ხალხი. შესაბამისად, მაშინ, როდესაც დაინიცირდა ეს კომისია, ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ ეს უნდა იყოს დისკუსიის ერთ-ერთი საგანი. როგორი ფორმით იქნება ეს? იქნება გამოკითხვა, ეს იქნება როგორ ფორმირდება სესხი? თუ როგორ მოხდება ეს უკვე ტექნიკური შემდეგ ფიქრობთ რომ უნდა შეისწავლოს აი ამ კომისიამ სამთავრობო იქნება ეს თუ საპარლამენტო სესხების პროცენტის საკითხიც ჩვენ ვფიქრობთ რომ ყველა ის საკითხი რომელიც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას პროდუქტების გარდა საწვავი მედიკამენტები ჯანდაცვის სერვისები რომელიც ასევე ძალიან მძიმე პრობლემად აწევს ჩვენს მოსახლეობას, საბანკო ვალდებულებები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ბევრი გამოკითხვა, ბევრი კვლევა არსებობს ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა იყოს შესწავლილი სახელმწიფოს ვალდებულება არის, რომ სტანდარტები წარმოადგინოს იმისთვის, რომ გათვალისწინებული იყოს მოქალაქეების ინტერესები. პირველ რიგში და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ოცნება ძალიან ხშირად აპელირებს აი ახლა ნათლისღებასაც
ნათლისღების დღესასწაულზე ამ ამნისტიასთან დაკავშირებით იყო ძალიან ბევრი საუბრები. ოცნება 2012 წელს მთავრობაში მოვიდა ჰუმანურობის დაპირებით. მით უმეტეს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის შემდეგ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დაპირება. თუმცა 2012 წლის ოცნების და იმ ჰუმანურობით მოსული ოცნებისგან არაფერი დარჩა დღესდღეობით. შესაბამისად, ეს ძალადობა, რომელიც ფიზიკური ძალადობა არის, ფსიქოლოგიური ძალადობა არის ოცნების მხრიდან ჩვენს მოსახლეობაზე და ასევე ეკონომიკური მიმართულებითაც. იმიტომ რომ ის რომ ეკონომიკური ზრდა, რომელზეც მუდმივად საუბრობს ოცნება და ამით ტრაბახობს, არ ისაღება ჩვენი მოსახლეობის ჯიბეებზე, ესეც ოცნების პასუხისმგებლობა არის. იმიტომ რომ ვერ ააშენა ისეთი ქვეყანა, ვერ შექმნა ისეთი დოვლათი ჩვენს ქვეყანაში და ვერ დაადგინა ისეთი მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც იქნებოდა მნიშვნელოვანი მოცემულობა ჩვენი მოსახლეობისთვის და ჩვენი მოქალაქეები არ გაიქცეოდნენ საკუთარი ქვეყნიდან. ხო, აი ძალიან საინტერესოა საუბრობდი იმაზე, რომ მოკლედ თქვენ პარლამენტში ხართ, იქ მუშაობთ, დანარჩენი ოპოზიცია ბოიკოტის ერთგული რჩება, თუმცა ისინი ბევრ ვარიანტს განიხილავენ, მათ შორის შესაძლებლობას იმისა, რომ ვადამდელი არჩევნები დაინიშნოს და მუშაობენ იმაზე, თუ როგორ გაძლიერდნენ იმისათვის, რომ სათანადო კონკურენცია გაუწიონ ქართულ ოცნებას. მიდის საუბრები გარკვეულ გამსხვილებაზე, გაერთიანებაზე, თუმცა არაერთ პარტიად, მაგრამ გარკვეულ ასე ვთქვათ შეთანხმებაზე უნდათ დადონ შეთანხმების მემორანდუმი. ყველა სხვადასხვა ფორმით ხედავს, მაგრამ ყველა ამბობს, რომ ძალა მაინც ერთობაში არის. მე კი ვიცი თქვენ რას ფიქრობთ აი ამ გაერთიანების შესახებ, მაგრამ აი მაინც თუ კი თეორიულად წარმოვიდგენთ, რომ ასეთი გაძლიერება მოხდა ოპოზიციაში, ამან რა ნეგატიური გავლენა შეიძლება იქონიოს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, თუ კი ეს იქნება გარკვეული წინაპირობა ქართული ოცნების დამარცხების. რა თქმა უნდა, თუ ეს რეალურ შედეგებზე ორიენტირებული იქნება, ეს ნამდვილად პირიქით შეიძლება მისასალმებელი იყოს, თუმცა ჩვენი პოზიცია არის ცნობილი ამასთან დაკავშირებით, ჩვენთვის ტყუილი ერთობები, რაღაც დოკუმენტების ხელმოწერები, რომლებითაც არიან ეს ადამიანები დაკავებულები, ეს არაეფექტიანი ბრძოლის გზა არის. შესაბამისად, ჩვენ ავირჩიეთ ბრძოლის ოპონირების გზა, მშვიდობიანი, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ჩვენ ვიყენებთ ნებისმიერ პლატფორმას, ნებისმიერ სივრცეს იმისთვის, რომ ქართული ოცნების ამომრჩეველთა რაოდენობა შევამციროთ. ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ დიახ ოპონირება გაუწიოთ მათ საპარლამენტო ტრიბუნასთან, ნებისმიერი ფორმატით, რა ფორმატითაც შეგვიძლია და მშვიდობიანი ფორმით ვიბრძოლოთ. რაც შეეხება თუ დავუშვათ ნაციონალური მოძრაობის განშტოებები, გაერთიანდება და ისინი მიხვდებიან, რომ ერთად უფრო ეფექტიანები იქნებიან, გაერთიანდნენ და იყვნენ ერთად. ჩვენთვის ეს არის წითელი ხაზი. ჩვენთვის წითელი ხაზი არის 4 ოქტომბრის უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები, რომლებიც დღემდე არ ითავისებენ ამ პასუხისმგებლობას, რა პასუხისმგებლობასაც ატარებენ, აი ამ პროვოკაციის მოხდენით ხალხის წინაშე, რომელიც ოცნებაში დაიგეგმა და ნაციონალურმა მოძრაობამ შემდეგ აღასრულა ეს 4 ოქტომბერი და ამ ფურცელს ჩვენ ვერ გადავშლით, იმიტომ რომ ამან ცალსახად დაამძიმა პოლიტიკური ვითარება ჩვენს ქვეყანაში, შესაბამისად ჩვენთვის წითელი ხაზი არის. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის თანმიმდევრული მყარი ბრძოლა რეჟიმთან, რასაც ჩვენ ვახორციელებთ და არა ის, რომ რაღაც შერჩევითად აირჩეს ბრძოლის გზა, როგორც ამას აკეთებენ ეს ადამიანები. შესაბამისად, ჩვენ არ ვიქნებით წარმოდგენილები და ჩვენთვის გაუგებარია ამ ადამიანების გეგმა. პირველ რიგში, ამას ძალიან ხშირად ამ კითხვას ჩვენ ვსვავთ, რა არის გეგმა. თუმცა ამაზე ვისმენთ მუდმივად, რომ აი გეგმას წარადგენენ 3 დღეში რაღაც კონკრეტულ საათზე. შესაბამისად, მადლობა.